საქართველოს ყირგიზეთის სამთავრობო დელეგაცია სტუმრობს 14-კაციანი დელეგაციის წარმომადგენელთა შორის განათლების, ჯანდაცვის და სპორტის მინისტრებიც არიან. პირველი შეხვედრა მას ჯანდაცვის მინისტრ ანდრია ურუშაძესთან ჰქონდათ. ყირგიზ კოლეგებს ჯანდაცვის მინისტრმა საქართველოში გატარებული რეფორმები გააცნო, ესაუბრა სოციალურ საკითხებზე, საპენსიო სისტემასა და დაზღვევაზე. შეხვედრას ყირგიზეთის ჯანდაცვის და სოციალური განვითარების მინისტრი ესწრებოდა. სამდღიანი ვიზიტის ფარგლებში დელეგაცია კახეთში გამგზავრებასაც გეგმავს, რომელიც ანდრია ურუშაძე მათ საგარეჯოსა და წინორში ახლოდ გახსნა. სალად ყოფილებს და ათვალიერებინებს. 14-კაციანი დელეგაციის წევრები ყირგიზეთის ვიცე-პრემიერი, ახალგაზრდობის მინისტრიც არიან. ისინი შეხვდებს სხვა ქართულ მინისტრებს, რომლებიც გეგმავენ. ხის ხელმძღვანელობასთან ერთად არიან მინისტრი სოციალურ სფეროში და მინისტრი ჯანდაცვის სფეროში. ჩვენ გავასწროთ რეფორმებს ჯანდაცვის სფეროში, სოციალურ სფეროში და ვაპირებთ აქტიურად ვითანამშრომლოთ, გაუზიაროთ. გამოცდილება მნიშვნელოვნად გაიზარდა ინტერესი საქართველოს პრეზიდენტის შემდეგ, სწორედ საქართველოს მიმართ, რომელიც მან ყირგიზეთში ჩაატარა. ჩვენ დღეს საქართველოს ჯანდაცვის მინისტრს შევხვდით. შეხვედრაზე სოციალური საკითხები განვიხილეთ, გავეცანით იმ რეფორმებსა და პროგრესს, რასაც საქართველო მიაღწია. თქვენ ძალიან კარგი შედეგები გაქვთ ეკონომიკისა და ენერგეტიკის სფეროებში. თქვენს მიღწევებსა და ინოვაციურ პროექტებს ჩვენს ქვეყანაში დამნერგავთ.